ქვემო ქართლში, ქალაქ ბოლნისიდან 10 კილომეტრის დაშორებით, მდინარე ფოლადაურის ხეობაში, მთის კალთაზე მდებარეობს წუღრუღაშენის მონასტერი. ვახუშტი ბატონიშვილი ამ ადგილს ბოლნისის მცირე მთას უწოდებს. ტაძარს კი ისტორიული ცნობებით გუნბადი ეწოდებოდა, წუღრუღაშენი კი მოგვიანებით შეუქმნევიათ. ვახუშტი ბაგრატიონის შემდეგ ცნობას გვაწვდის. პირისპირ ამ ეკლესიის არის მონასტერი წუღრუღაშენის გუმბათიანი. შვენიერ ნაშენი შვენიერს ადგილს და აწუქმარს. აქედან ჩანს, რომ მე-18 საუკუნის დასაწყისში წუღრუღაშენი მოქმედი მონასტერი არ არის, თუმცა როდის გაუქმდა ცნობილი არაა. ვახუშტის შემდეგ თითქმის საუკუნეზე მეტი ხნის განმავლობაში წუღრუღაშენის ტაძარზე არაფერი ისმის. მხოლოდ 1853 წელს მკვლევარმა პოლკოვნიკმა ბართოლომეიმ გადაიღო წარწერები, რომლებიც გამოსცა აკადემიკოსმა მ.ბროსემ ფრანგული თარგმანითა და კომენტარებით. ბართოლომეი არ ყოფილა დაინტერესებული თვით ძეგლით და არაფერს წერს მასზე, გარდა იმისა, რომ სახურავი მცენარეებით იყო დაფარული და სამხრეთ კარიბჭე კი მოშლილი. წუღრუღაშენის ტაძრის შესახებ ისტორიული ცნობები თითქმის არ მოგვეპოვება. მცირე ამბებს ვიგებთ მხოლოდ ტაძარზე არსებული წარწერებიდან. ყველაზე უკეთ შემორჩენილია წარწერა, რომელიც არის ტაძრის დასავლეთ ფასადზე, აი ამ ადგილას. ამ წარწერაში მოხსენიებული არიან მეფე გიორგი და ჰასან არსენის ძე. ამ უკანასკნელის მოღვაწეობის შესახებ ფაქტიურად არაფერი არ არის ცნობილი, თუმცა რადგანაც წუღრუღაშენი მე-19 საუკუნის ძეგლთა სიას მიეკუთვნება, შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ ეს ტაძარი ვაშა გიორგის დროს აშენდა. წუღრუღაშენის ეკლესიის გეგმა მოქცეულია გარეთა სწორკუთხედში, ხოლო შიდა სივრცე შექმნილია ჯვრის მკლავებისაგან. ტაძრის მაღალღეროვან გუმბათის ყელს საქართველოში ანალოგი არ მოეძებნება. გამორჩეულია ფასადების დეკორით. წუღრუღაშენი გეგმით ბეთანია ქვათახევ ფიტარეთის ჯგუფს მიეკუთვნება, მაგრამ უფრო პატარაა და გუმბათის ყელსაც ძლიერ აზიდული პროპორციები აქვს. ჩრდილოეთის მხარეს ეკლესიას მოგვიანო ხანის მინაშენი აქვს, როგორც ჩანს საგვარეულოს საძვალე ეგვტერი. წუღრუღაშენის ტაძრის ინტერიერში სამხრეთ კედელზე კარის გვერდით არის ნიში, ეგრეთ წოდებული სამალავი ამ ადგილას, დაახლოებით იმ ხელახელის მტევანი რომ შეეტევა. ამ ადგილას ზედა მხარეს არის ჩაშენებული ქვის ფილა, რომელზეც გამოსახულია ბოლნური ჯვარი მოჩუქურთმებულ წრეში. მსგავსი რელიეფების არსებობით ხდებოდა ტაძრის იდენტიფიცირება ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიასთან. ბოლნური ჯვარი მალულად ჩადეს სამალავში, შეიძლება ასე ითქვას. ეს იმაზე მეტყველებს, რომ უპირველეს ყოვლისა მისი დანიშნულება იყო, რომ ეს ტაძარი გარკვეული იდენტიფიცირებული ყოფილიყო ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიასთან. ეს არის იდენტობის მაჩვენებელი, ბოლნური ჯვარი ამ შემთხვევაში სამალავში, და მე ვფიქრობ, რომ პირდაპირი დანიშნულება სწორედ ეს იყო. ამ ეპოქისათვის ინტერიერის დეკორატიულად მორთვა აღარაა დამახასიათებელი. ამ პერიოდში ტაძარი ილესება და შემდეგ ხდება მისი მოხატვა. წუღრუღაშენში ინტერიერი მხოლოდ ქვედა ნაწილში ყოფილა მოხატული. ამჟამად მხატვრობის მხოლოდ ფრაგმენტებია შემორჩენილი. გუმბათის ყელი ოსტატმა მოხატვის მაგივრად ყვითელი ქვის სწორად ნათალი კვადრებით შემოსა. როგორც წესი, გუმბათის ყელის დამაგვირგვინებელ ნახევარსფეროში მაცხოვრის გამოსახულებაა ხოლმე. ამ შემთხვევაში ოსტატმა მოხატვის ნაცვლად რელიეფური ჯვარი განათავსა, რომელიც სარკმლებიდან შემოსული სინათლის ფონზე შესანიშნავი სანახავია. აგებულია მართლაც ეგ განუმეორებელი მხატვრული, კულტურული, ხუროთმოძღვრული გემოვნებით. ყოველი მისი ჩუქურთო არის მართლაც გენიალური, მართლაც ასეთი სანიმუშო ჩვენი კულტურული მემკვიდრეობისა. ყველა სამახსოვრდება წუღრუღაშენი, როგორც აი ყელმოხერებული, ზეაზიდული ესეთი გუმბათით. ესე გენიალურადაა და ესე გემოვნებითაა ეს ყველაფერი, რომ აი პროპორციაში, ოქროს კვეთაში ზის ყველაფერი. ხუროთმოძღვრის სახელი ტაძრის ფასადებზე ახლა აღარ იკითხება, მაგრამ ერთი რამ ცხადია. დიდად დახვეწილი გემოვნების კაცი ყოფილა ტაძრის ამშენებელი.
ჩალისფერი, ოქროსფერი, ღვინისფერი და ცისფერი ქვიშაქვის თლილი კვადრებით ტაძრის პერანგის შეკერვა საფრთხილო იყო, რადგან მცირეოდენი გამის დარღვევა ფერწერულად ლაღი ხატოვნების ნაცვლად ჭყეტელა ფონს შექმნიდა. 59 წელში გაუკეთა ტაძარს მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, რეკონსტრუქცია, გენერალური რეკონსტრუქციას მაგას ვერ დავარქმევთ, მაგრამ ზემოთ გუნბადზე, გუნბათის სიმტკიცის შესანარჩუნებლად რამოდენიმე ორი რკალი გაუკეთა, არის სხვადასხვა ადგილას კიდე ძველი ნამუშევარი, მაგალითად იგივე აი ეს ბურჯის ზედა ნაწილი, რომელსაც ხედავთ, ესეც მაგ პერიოდშია გაკეთებული. Реалурат ეს ვერ გაკეთებული იყო, ტაძრის რეკონსტრუქციული სიმტკიცე ეჭვის ქვეშ დადგებოდა. განსაკუთრებულად აღსანიშნავია ტაძრის ჩუქურთმები, გუმბათის ყელის ორნამენტები. ღრმათნაკვეთი ჩუქურთმების გრეხილებსა და წნულებს აღფრთოვანებაში მოყავს მნახველი. ჩუქურთმის მჭრელს არ სადეჩქარებოდა. აყვავებული საქართველოს მშვიდგარემოში მას შეეძლო ერთ მცირე დეტალზე თუნდაც დღეები დაეხარჯა. რა იცოდა, რომ აქაურობას ჯალალედინელთა საომარი ყიჟინა გადაულიდა. ყოველივეს ცხენთა ფლოქები გადათელავდა, ცეცხლი გადაწვავდა, სისხლი მორწავდა. როგორღაც მაინც გადარჩა ტაძარი, გადარჩა აზრი, გადარჩა ხსხოვნა და იმედი. მას შემდეგ არაერთხელ აღმდგა რა წუღრუღაშენის ტაძარი, აღდგა ქართველის ფაქიზი ხელით და ახლა იქ მამათა მონასტერია დაფუძნებული.